მოდი. მოდი. მაიცა, მაიცა, მაიცა მეთქი და მაიცა კაცო მეთქი. დამეხმარეთ ხალხო, აი ტკივილებიდან გამოვიდე. ვაიმე. ეს არც ფილმი და არც სპექტაკლია, ეს რეალობაა. ეს ნამდვილი ქალის, მარიამ ნერსეზაშვილის სულისშემძვრელი მოთქმაა. ის 63 წლისაა და ყოველ დღე ტკივილისგან ყვირის, როგორც ხაფანგში გაბმული უსუსური არსება. ტკივილი მის სხეულსა და სულს ანადგურებს. ეს ტკივილი ორი წელია, დღე და ღამე არ ასვენებს. ორი წელი ტანჯვა, ორი წელი არაადამიანური ტკივილი. მე სულ მტკივა. თავიც უნდა მემეკლა, მაგრამ ბიჭმა შემამისრო, რომ აღარ მინდა სიცოცხლე, ეგეთი ტკივილები მაქვს. მარიამს კოქსთართროზის მძიმე ფორმა აქვს, სახსრები ძირამდე აქვს დაზიანებული. ჰორმონალური დარღვევით გამოწვეული დიდი წონა კი ტკივილს თითქმის აუტანელს ხდის. დიეტები არ შველის. თითქოს მისმა სხეულმა უღალატა. ახლა კი ყოველ დღე აწამებს. მისი ვაჟი ზურაბი ახლოსაა, ისიც ავადაა, გატეხილია, მაგრამ იბრძვის. მათი სახლი კი ნახევრად დანგრეულია, ისევე როგორც მათი ცხოვრება. არც საჭმლის და არც მედიკამენტების ფული აქვთ. ექიმები მზად არიან მარიამს ბარძახზე ოპერაცია გაუკეთოთ. საყოველთაო ჯანდაცვა დაფარავს ოპერაციის ხარჯებს, მაგრამ ის არ დაფარავს იმ პროთეზის ხარჯებს, რომელიც მარიამს სჭირდება და რის გარეშეც უბრალოდ აზრი არ აქვს ოპერაციას. ძალიან გთხოვთ დამეხმარეთ, ოპერაცია გამიკეთეთ, რა იქნება? უფალი გადმოგხედავთ სულ ყველას, ვინც დამეხმარება. მარიამის ტანჯვისგან ხსნის ფასი 6000 ლარია. 6000 და ის ტკივილისგან სულისშემძვრელ ყვირილს შეწყვეტს. 6000 და ის კვლავ შეძლებს სიარულს ტანჯვის გარეშე. დიახ, სულ ეს არის საჭირო ჯოჯოხეთისგან თავის დასაღწევად. გთხოვთ არ გაატაროთ მისი ტანჯვა გულგრილად. არ გამოურთოთ მისი ტკივილის ხმა. ის ხომ თქვენ გეძახით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.